ცენტრალურ საავტომობილო მაგისტრალის გორი ქარელის მონაკვეთზე დღეს საღამოს მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა. ერთმანეთს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილი და რუხი ფერის ოპელის მარკის ავტომანქანა შეეჯახა. ავტოავარიის დროს ერთი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე კი დაშავდა, მათ შორის დაცვის სპეცსამსახურის ძღოს ფეხი აქვს მოტეხილი. სატელეფონო ხაზია ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე. სწორედ ის ისაუბრებს, რა მოხდა გორი ქარელის მაგისტრალზე. ნოდარ, პირდაპირ ეთერში ხარ. გორი ქარელის ავტომაგისტრალზე მომხდარი ავარიის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და რამდენიმე დაშავდა. დაშავებულები ყველანი გადაიყვანეს გორის რაიონულ საავადმყოფოში. თუმცა საავადმყოფოს დაცვა ჩვენს გადამღებს ჯგუფს არ უშვებს. საავადმყოფოს თავად მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა რა მოტივით ეს არის დაუდგენელი და უცნობი. როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ოპელის მარკის ავტომობილი შეეჯახა სამთავრობო დაცვის თანამშრომლის ავტომანქანა. ეს ავტომანქანა შედიოდა ერთ-ერთი სახელმწიფო წარმომადგენლის ესკორტში, თუმცა კონკრეტულად რო ვინ არის ეს სახელმწიფო წარმომადგენელი, ამის შესახებ ჩვენ ჯერჯერობით ინფორმაცია არ გვაქვს. ყველა დაშავებული საავტომობილოში იმყოფება, ჯერჯერობით მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ნოდარ, ვინ არის დაღუპული? დაღუპულის ერთი არის დაღუპული, თუმცა დაღუპულის შესახებ ინფორმაციას არ ავრცელებენ არავინ. ისევე როგორც დაშავებულების შესახებ, ექიმები ამ ყველაფერზე ასახელებენ მიზეზს იმას, რომ მათ არ შეუძლიათ არც ერთ პაციენტსა თუ გადაცილზე გასცენ ამა თუ იმ სახის ინფორმაცია. დიდი მადლობა, ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე იყო სატელეფონო ხაზზე.